Ciao ragazzi, sono Eros, ci vediamo a Tbilisi in Georgia il 24 aprile. Un abbraccio, ciao! Eros Ramazotis გარდა თბილისს კიდევ არაერთი მსოფლიო დონის ვარსკვლავი ეწვევა და ქვეყნის ბიუჯეტიც ათობით მილიონი ლარით შეივსება. Check in Georgia საქართველოს მთავრობის ინიციატივით შექმნილი პროექტია, რომელიც აპრილში იწყება და წლის ბოლომდე გასტანს. ეს უკანასკნელი 19 ქალაქში 35-მდე ფესტივალს და კონცერტებს აერთიანებს. პროექტის შესახებ დაწვრილებით საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა, კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა მიხეილ გიორგაძემ, მინისტრის მოადგილემ კანდელაკმა და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა გიორგი ჩოგოვაძემ ისაუბრეს. ჩვენ ვიწყებთ ახალ პროექტს, ძალიან მასშტაბურ პროექტს, რომელიც არის საქართველოს მსოფლიოს კალენდარზე. ინგლისურად ჩვენ მას დავარქვით Check in Georgia. აღნიშნული პროექტი პრაქტიკულად მოიცავს მთელ საქართველოს. ეს იქნება კონცერტების და ღონისძიებების სერია, რომლის ძირითადი ამოცანა არის ის, რომ საქართველო გახდეს კულტურული ცენტრი რეგიონში. ღონისძიებების დაფინანსებასთან დაკავშირებით ტრადიციული შეკითხვა გაგიჩნდათ, გეტყვით, რომ პროექტის ღირებულება 29 მილიონი ლარია. თუმცა შეშფოთება აღშფოთებამდე ისიც უნდა გავიაზროთ, რომ ჩარშან მხოლოდ ჯემფესტმა ბიუჯეტში 75 მილიონი ლარი შეიტანა. წელს კი ამ უკანასკნელთან ერთად ათობით ფესტივალი, მათ შორის მუსიკალური, კინო, ფოტო თუ ფოლკლორული ღონისძიებები იგეგმება. ჩარშან ტურიზმმა დააგენერირა 1,925 მილიონი დოლარი, რაც 148 მილიონი დოლარით უფრო მეტი იყო ვიდრე 2014 წელს. წლევანდელი პირველი სამი თვე გვაჩვენებს, რომ ეს ციფრი კიდევ უფრო მეტი იქნება. მთავრობის მხარდაჭერითა და ინიციატივით ახალი ჯიშოვანი პროგრამა იწყება, რომლის შინაარსი უპრეცედენტოა, როგორც საერთაშორისო ვარსკვლავების თვალსაზრისით, ასევე იმ მასშტაბით, რომ 19 ქალაქში 35 ფესტივალი ჩატარდება საქართველოში. ამას ჩვენ ყველაფერს გამოვიყენებთ იმისათვის, რომ გავზარდოთ ჩვენი ქვეყნის ცნობადობა სხვადასხვა ქვეყანაში. რაც შეეხება Check in Georgia-ს, ამ უკანასკნელის ფარგლებში პირველი ღონისძიება საქართველოში ცნობილი იტალიელი მუსიკოსისა და ავტორ-შემსრულებლის Eros Ramazzotti-ს კონცერტია, რომელიც 24 აპრილს სპორტის სასახლეში გაიმართება. აღსანიშნავია ისიც, რომ საქართველოში მსოფლიო ვარსკვლავების კონცერტებზე დასასწრები ბილეთების ღირებულება მიზერული იქნება. Eros is a great singer, pop singer, pop songwriter and musician. I know him because I mean I had the opportunity to meet him abroad. He's very popular all over the world. He sold more than 60 million records, and his music is romantic, but at the same time is passionate and energetic. So I think he's a great ambassador of Italian pop culture. Check in Georgia-ს ფარგლებში განსაკუთრებით დატვირთულია უახლოესი სიტუაცია. მელომანებისთვის მთავარი სურპრიზი საქართველოში რობი უილიამსის, მარუნ 5-ის და ხოსე კარერასის კონცერტებია. რობი უილიამსის Facebook გვერდზე უკვე გაჩნდა ინფორმაცია საქართველოში დაგეგმილ კონცერტთან დაკავშირებით. ეს უკანასკნელი 27 მაისს დინამო არენაზე გამართება. რობი უილიამსი, რომელიც გვეწვევა ჩვენ 27 მაისს და დინამო სტადიონზე გამართება აღნიშნული კონცერტი, მან თავის Facebook-ის ვებგვერდზე უკვე დადო აფიშა. შესაბამისად, მხოლოდ Facebook-ის ვებგვერდზე მას 4 მილიონი მნახველი ყავს და იქ არის პირდაპირ დადებული, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 25 წლისთავისთვის იგი იქნება ჩვენს ქვეყანაში. ცნობილი ამერიკული ჯგუფი Maroon 5 კი საქართველოს 7 ივნისს ეწვევა. კონცერტი ბათუმში საოცრებათა პარკის ტერიტორიაზე გამართება. როგორც კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრია ცხადებს, ბილეთის ღირებულება ამ შემთხვევაშიც მიზერული იქნება. ბათუმში
Maroon 5-ის კონცერტი დაგეგმილი არის 7 ივნისს და ის ჩატარდება ანბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 25-30000 კაცს ეკნება საშუალება დასწრების, გარდა ამისა ბათუმში უკვე ტრადიციულად დიდი პროგრამა, დიდი ფესტივალი ჰიტ ბათუმი გამართება, რომელიც ზაფხულის განმავლობაში პრაქტიკულად მთელს ქალაქს მოიცავს. Trumet Ivniski Kutais Jose Carreras ეწובה მუსიკოს საკომპონირებას საქართველოს სიმფონიური ორკესტრი გაუწევს. ივლისის შუარიცხვებში კი მელომანები შავი ზღვის ჯაზ ფესტივალს დაესხმებიან თავს. წელს ეს უკანასკნელი ყველაზე ხანგრძლივ პროგრამას 10 დღის განმავლობაში გვთავაზობს, თუმცა კულტურის სამინისტრო ჯერჯერობით ზუსტ ლაინაპს არ ასახელებს. დაუდასტურებლად მხოლოდ ის ვიცით, რომ ფესტივალზე ლორენ ჰილის ჩამოყვანა იგეგმება. ივლისშივე გამართება ბათუმში პროექტი ჰიტ ბათუმი. თბილისი კი ფოლკლორული მუსიკის ფესტივალ არტგენს უმასპინძლებს. 11-დან 14 აგვისტოს ჩათვლით ანაკლიაში ისევ ჯემ ფესტი გამართება. ზაფხულის პროგრამა კი 30 აგვისტოს ღამის სერენადებით დასრულდება. საგულისხმოა ისიც, რომ ბათუმში საკონცერტო მოედნის მოწყობაა დაგეგმილი, რომელიც თანამედროვე გახმოვანების აპარატურით აღიჭურვება და მოქმედ ქართულ პროდიუსერებს, მუსიკოსებს თუ შემსრულებლებს მისი სარგებლობა მთელი ზაფხულის განმავლობაში სრულიად უსასყიდლოდ შეეძლებათ. როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩეკინ ჯორჯიას პროგრამა აპრილიდან წლის ბოლომდე გასტანს. მთელი წლის განმავლობაში საქართველოს 19 ქალაქში სხვადასხვა ფესტივალები და კონცერტები იგეგმება. მსოფლიო დონის ვარსკვლავების კონცერტები კი ქვეყნის იმიჯსა და ბიუჯეტზე ერთნაირი დატვირთვით იმუშავებს. მოკლედ დროა, რომ საქართველოში დაბჩეკინდეთ. Yeah.